символурат არის ეს როგორც უსასრულობის ნიშანი და აქ თავსდება მაგით ესა სკამები დასვენებელი იქნება ბავშვებისთვის პატარა საცურო ხელოვნურის სათამაშოები მოეწყობა და პატარა ბავშვები დაიშენენ რათა სხვაგან არ მოუწიოთ გასულა და იქნება ეს სამუდამო დარჩება სამეცნიერო მიზნული იქნება ნანუკას იქნება ნანუკას სკვერის სახელობის უსასრულობის სიმბოლო, რომლის მიხედვითაც გორში მოკლული 9 წლის ნანიკო ბერიაშვილის სახელობის სკვერი მოეწყობა. იმავე ქუჩაზე, სადაც გარდაცვლილი გოგონა ცხოვრობდა, სკვერი სწორედ ამ მაკეტის მიხედვით გაკეთდება. ინიციატივა თავად ოჯახს ეკუთვნის. მერიის სივრცითი მოწყობისა და ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ გალუსტაშვილის ქუჩაზე სკვერის პროექტირება უკვე დასრულებულია. Ოჯახის წევრმა მოგმართა თხოვნით, ეს ძალიან ძიმე ფაქტი მოხდა და თხოვნა იყო მერიას თხოვნით მოგმართვა, რათა მის სახელობის სკვერი მოგვეწყო. მერიამ ეს მივიღეთ, გავამზადეთ უკვე პროექტი და უახლოეს მომავალში დაიწყება სამუშაოები. წარმოგიდგენთ, ეს პროექტია, რომელიც რო ეს დაახლოებით ასეთი სკვერი იქნება, თუ მოსახლეობას აინტერესებს, შეგვიძლია წარმოადგენ. პროექტი მზადების პროცესშია, დასრულების პროცესშია და უახლოეს დღეებში გავიტანთ უკვე ტენდერზე. გარდაცვლილი გოგონას ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ნანიკოს სახელობის სკვერი მათთვის განსაკუთრებით ძვირფასი იქნება. ოჯახის ინიციატივა იყო და რავი, გამგეობაშიც მხარი დაგვიჭირეს და გავაკეთებ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ გამოვიხედები და უბანში ვეღარ დავინახავ, მაგრამ მის სახელობის სკვერი იქნება. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ძალიან ძვირფასი. 9 წლის ნანიკო ბერიაშვილი 2018 წლის 25 ოქტომბერს გორში სკოლისკენ მიმავალი გზიდან გაუჩინარდა. გაუჩინარებიდან რამდენიმე საათში გოგონა გარდაცვლილი იპოვეს. 26 ოქტომბერს მოზარდის მკვლელობის ბრალდებით გორში მცხოვრები იაგო ნებიერიძე დააკავეს. რამდენიმე დღის წინ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით იაგო ნებიერიძე დამნაშავედ იქნა ცნობილი. მას უვადო თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა.